ქუთაისში მოქალაქემ საქართველოს ბანკთან შიმშილობა დაიწყო. ოთარხმელიძე ამბობს, რომ მას სესხი 17,500 ლარი აქვს აღებული, ყოველთვიურად გადასახდელი თანხის გადახდა 10 დღით დაუგვიანდა და შემდეგ თანხის გადახდის საშუალება არ მისცეს. გამოვიტანე 17,500 ლარი, ამ 17,500 ლარიდან ესე 6 თვეში 3,600 ლარი დაფარული მაქვს, აგენა სულ რაღაც 800 ლარი არის მოკლებული ძირთანხაზე. სამითო რომ შეწდა ეს დავის ფუნაში და ვერ მომირიგდნენ, გადმოგვიფორმეო ბინაო ისე, რომ არ გადაუფორმე, მე 8 ასე 1000 ლარი კიდე დამემატა პროცენტი და დადგა 18000 ლარზე რა, შეწდა. 22000 ლარი არის ამ სამთვეში დარიცხული 4.5 ჯარი. მე რომ მივედი თანხის გადასახდელად, რაც მქონდა, იგი მე ვარ 10000 და გადაცილებაში. მოკლედ ამის ჯარიმაც მოტანილი მაქვს. არაო, კონკრეტულად მომეთქვა, ესო გადაცემული არისო, იმასო რა ქვია პრობლემურსო. უკვე და ფაქტია, თანხა აღარ შემატანილი. ოთარხმელიძე ასევე ამბობს, რომ მისი სახლი აუქციონზეა გატანილი, თუმცა ამის შესახებ ბანკიდან არავის უცნობებია. მაგრამ ესეც არ გამაგებია, რომ აუქციონზე გაიტანეს. მე ანუ აუქციონო სახლი რომ წერა, რომ ასე დაუშვათ გადის სახლი ამ იმაზე, ხო? და რიცხვი უკვე ჩანიშნული იყო და უკვე ფაქტობრივად სასამართლო ბერკეტიც კი აღარ დამიტოვა, რომ დაუშვათ მე სასამართლოში მედავა და ანუ კი სარჩელს შევიტენ და სარჩელი დაუშვათ მომზადდება და რაღაცა კი ბატონო და მარა აუქციონს ვერ შეაჩერებ. მოქალაქის თქმით, აუქციონის შემდეგ თავად ბანკმა შეაჩერა. როგორც ოთარხმელიძე ამბობს, ბანკმა მას ახალი მორიგება შესთავაზა, თუმცა ამ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერას არ აპირებს. მე შემომთავაზე საკი მორიგების აქტი, რომ ამ მორიგების აქტით უნდა მომეწერა ხელი, რომ და მე თქვა კი თანახმო არ გარდა იმისა, რომ პირ გასამტახლო ამოიღოთ, მე ვთქვა. პირ გასამტახლო თუ მე ვთქვა, თქვი რაც გინდათ ის დაარქვით, გინდა საჩუქარი დაარქვით, გინდა ჩემი მიზანი არის ეს პირ გასამტახლო აქ არიყოს ხო და მიზანი იმიტომ არის, რომ კაბალურია თქო და ახლა თქვი რა დაარქვით, ამას ჩემთვის არსი დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ თავარი ამოიღეთ, არიღებენ ამ იმას. მოქალაქისათვის მხარის დასაჭერად საქართველოს ბანკთან მივიდნენ მოქალაქები, აგრეთვე იპოთეკური სესხით დაზარალებულთა საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელი დარეჯან სულაქველიძე. ასეთი ახალგაზრდები, რომლებიც თანახმანი არიან გამოტანილი სესხი, პირნათლად გადაიხადოთ, არიან დაჩაგრულები. იძულებული არიან წავიდნენ იმ შეთანხმებაზე და იმ მოთხოვნაზე, რაც აქვს საბანკო სისტემას. თუმცა საბანკო სისტემას დებულებაში უწერია, რომ მაქსიმალურად უნდა გააკეთოს, რომ მომხმარებელი, რომელიც მასთან მიდის, იყოს დასული. მაქსიმალურად უნდა გაუწილვადოს, მაქსიმალურად უნდა დაუწიოს პროცენტი, გაუნახევროს და ასე შემდეგ. არ მივიდეს იქამდე, რომ გამოსახლება მოხდეს. საქართველოს ბანკთან იმყოფებოდა პარტია თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი გოგი წულაიაც. ვეკითხები პრემიერ-მინისტრს, ვეკითხები პრეზიდენტს, ვეკითხები პარლამენტს თავმჯდომარეს, ვეკითხები ვიცე-ნაირგვარიშს. დავით აღმაშენებელმა ხმალი რატო იქნია, რამდენიმე ათეული ადამიანი 21 საუკუნეში, რომ ათეული კაცი ცხობილიყო ეკვაკადა. ამისთვის იბრძოლა დავით აღმაშენებელმა. რომდენ უნდა გზაქსონ, რომდენ უნდა გვაქჩონ, რომდენ უნდა წავონ სისხლი და ამისთან პუტინმა 100,000 ადამიანი გამოყარა თავის სახლიდან. და არა, ვალდებული პუტინი საქართველოს უყვარდეს. ეს არის ვალდებული არის საქართველოს უყვაროს. მილიონი ადამიანი გამოყარა სახლიდან. რომელიმე დამნაშავე ახლა ამ ქვეყნის წინაშე. პუტინი თუ ესენი. რადიო ძველი ქალაქის საქართველოს ბანკს დაუკავშირდა, გითხრეს, რომ საკითხზე წერილობით გვიპასუხებენ, შესაბამისად რადიო ძველი ქალაქი პასუხს მიღებისთანავე მოგაწვდით.